მენტალურ ჯანმრთელობას დიდ დროს ვუთმობთ ხოლმე ჩვენს გადაცემაში და დღეს გადავწყვიტეთ რომ გესაუბროთ შიშებზე და ფობიებზე, იმაზე თუ როდის ხდება შიში უკვე ცოტა პათოლოგიურ მდგომარეობაში როდის გადადის და როდის არის უკვე საყურადღებო, ხო? იმიტომ რომ ყველა ადამიანს გვაწუხებს შიშები, თუმცა ფობია კიდევ ცოტა სხვა რამ არის და რა თქმა უნდა ჯობს რომ ამ თემაზე ჩვენ ვისაუბროთ პროფესიონალთან ერთად. შესანიშნავი ადამიანი არის დღეს ჩვენი სტუმარი, ფსიქიატრი და საქართველოს ფსიქიატრი და საზოგადოების თავმჯდომარე მარე ეკა ჭყონია, რომელიც ახლა შემოგვიერთება სტუდიაში და მასთან ერთად ჩვენი გადაცემის მეგობარი, ძალიან გვეხარია ყოველთვის მისი ფილმა. მასთან ერთად გავარკვევთ ამ პრობლემას. მადლობა, რომ მობრძანდით გამარჯვებას. კარგად, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი, ყოველთვის გვახარებს თქვენი სტუმრობა. და მოდით პირველ რიგში განვმარტოთ, რა არის შიში და ფობია და რა განასხვავებს მათ ერთმანეთისგან. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ თემას მართლაც ამდენ ყურადღებას უთმობთ და ალბათ სწორი ჩერჩეული თემაც არის, იმიტომ რომ ეს ყველაზე გავრცელებული ფსიქიკური პრობლემა, შიში და ფობიები. ნუ ეს კლასიკურად არის ხოლმე, რომ ფობია ეს არის გადაჭარბებული შიში, არარაციონალური, რომელიც არ არის პროპორციული იმ ობიექტთან, რისი შიშიც მაქვს, ან იმ მოვლენასთან, რისი შიშიც მაქვს. შიში ეს არის ძალიანაც რაციონალური და ძალიანაც მნიშვნელოვანი და საჭირო გრძნობა. უბრალოდ ხშირად ხოლმე აი სწორედ დიფერენცირებული დიაგნოზისთვის მაინც ძნელია ხოლმე ყოველთვის მიხვდეთ რა სად არის ირაციონალური და სად არის რაციონალური, ხო? იმიტომ რომ ადამიანს რომელსაც აქვს სიმაღლე შიში, ნუ გასაგებია ირაციონალური თუ რაციონალური და რა სიტუაციაში და რა კონტექსში ხდება ეს ყველაფერი, ამას ჭირდება რა თქმა უნდა გააზრება ძალიან კარგად და სწორად, რომ რაღაცა შეცდომა არ დაუშვათ. ნუ ფობიები სწორად ნამდვილად ესე არის, რომ არ არსებობს ადამიანი, რომელსაც რაღაცის შიში არ აქვს და რა ცოტა გადაჭარბებული შიში და ეს არის ხოლმე რაღაცა ძველი გამოცდილებით, ან გაუგია სხვისგან გაუგია და ან სხვაზე დაკვირვებიდან გამომდინარე. თუმცა არც ყოველთვის ესე არის, არც კიდე კულტურალური მომენტები, ხო? მაგალითად, რაღაც ადგილები გონია, რომ იქსულებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, ხო, რამდენად რაციონალური თუ ირაციონალურია. მაგრამ როდესაც საუბრობთ ფობიაზე, რა თქმა უნდა, როგორც შიში გადაჭარბებულზე, ამას შეიძლება ძალიან მნიშვნელოვნად შეცვალოს ჩვენი ცხოვრება და ძალიან გაგვიუარესოს და დამოკიდებულება თვითონ იმდენად ისეთი შიში გამიჩნდეს, რომ ამის გამო მე ბევრ რაღაცას თავი ავარიდო და როდესაც თავს ვარიდებ, შეიძლება იქამდეც მივიდე, რომ სახლიდან გამოსვლისაც კი შემეშინდეს, ხო? და ზოგიერთ შემთხვევაში ძალიან ძნელია რომ დაუჯეროთ ადამიანს, რომ ახლა მაგალითად ბზიკი შიშით არ გავალ სახლიდან, რომ ითქვას და იყოს სახლში ჩაკეტილი, ხო? და ამ შემთხვევაში როგორც წესი დამოკიდებულება ერგლი ყოფების მიმართ არის ამდაგვარი, რომ უფ კარგი კაცო მორჩიე ხლა, ხო, ეს რაღაცა თითქოს დაკნინება ამ ამბის. სხვაში მეც მაქვს რაღაც სიტუაციებში, ხა აი ხა როდის უნდა გავარჩიოთ, ხო, როდესაც არის ფობია და უნდა მივიდე სპეციალისტთან და როდესაც არ არის ახლა ესეთი მდგომარეობა, როდესაც შენ მუდმივად გაქვს აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში ან კონკრეტულ გარკვეულ საგანთან ან მოვლენასთან დამოკიდებულება ესეთი და ეს არის ნებისმიერ შემთხვევაში, რა დროსაც არ უნდა დაინახო მაგალითად კალია, ყოველთვის გექნება ესეთი ძლიერი შფოთვა და გადაჭარბებული, ხო? ეს მაინც ითვლება, რომ არის რაღაცა გარკვეული სპეციფიკური ფობია, ხო? თუმცა აქ ფობიების განსხვავებული, ხა შიშიც განსხვავებულია, ხო? ან სხვა ვარიანტია, როდესაც შე დრო და დრო გაქვს, ხან გაქვს, ხან არ გაქვს, ნუ ეს რა თქმა უნდა ხა არ ითვლება ისეთ პრობლემად და მაშინ უნდა მიხვდეთ, რომ მაინც რა სიტუაცია ამძაფრებს ამას ყველაფერს. აი რა მივიდე რო ჩაადავ კონკრეტულად ცოტა ეხა კალიებზე გამახსენდა ჩემი მეგობარი ყველასთვის ნაცნობი ნატო მეტონიძეს ეშინია კალიების და 2 ივლისს აქვს დაბადების დღე და ჩვენ მერთვა მეგობარმა მომსაც საოცარი ვერანდიანი სახლია გადაწყვიტა რომ იქ ხო გადავიხადოთ ნატოს დაბადების დღე. ყველა ძალიან გავერთეთ ვერანდაზე და ნატო მთელი დაბადების დღე იყო სახლში მარტო. იმიტომ რომ იმდენი კალია იყო ვერანდაზე გამოდიოდა და ჩვენ ესე გარედან ცეკვაზე მივდიოდით, გილოცავთ ნატოს ეს პანჯარასთან ისე მარტო, ხო, მართლა ნუ პერიოდულად შევდიოდით მის გასახალისებლად, მაგრამ ასეთი რამეც არსებობს. თუმცა აი თქვათ სიმაღლის მეშინია, მგონია რომ ეს სიმაღლის მეშინია და რაღაცნაირად არ არის ეს ჩემთვის რაღაცა პრობლემული
მდგომარეობა. Ну, არ მიშენია სიმაღლის, არ მივალ ახლოს ფანჯარასთან რაღაც, მაგრამ აი სად უნდა მივხვდეთ, რომ ეს უკვე პათოლოგია? აი სად არის ის ზღვარი, როდესაც თქვენ სწორად აღნიშნეთ ყველას რაღაცის ან ვიღაცის გვეშინია. Მე მყავს 2-მეტრიანი მეგობარი, რომელსაც პატარა ლექსაც რო დაინახავს, გარბის, მაგრამ ნუ ეს ასაცილოდ არ ყოფნის, ხო ხა? არ არის ალბათ, ასე მგონია მჯერა, რომ ისთვის ეს დიდი ტრაგედია. Სად არის ის ზღვარი, სადაც ეს უკვე პათოლოგია და სერიოზული მისახელი? ხო, იცით რა, ეს მართლაც ყოველ ჯერტი კონკრეტულ შემთხვევაში აი მაგივე კალია, ხო? ნუ კაი ბოლზებულს არ მივალ, ხო? აი როგორც თქვენ თქვით, რამდენად საჭიროა ჩარევა. თუ ეს ისეთი რაღაცაა, რომ მაგალითად აღ ბოელის მეშინია და შეიძლება ცხოვრებაში ერთხელ ნახო, მაგრამ ამ ზოოპარკში არ წავალ იმ ზოოპარკში და მორჩება, ხო? აი გველის თუ გეშინია და იცი რომ აი ამ კონკრეტულ ადგილას გველი არ იქნება, მაგრამ ეს შიში მაინც გაქვს. ხო, ეს ცოტა სხვა რაღაცაა. ხო, კი ბატონო, ამიტომ შიშებიც თავისთავად განსხვავებულია და მიზეზი შიშის განსხვავებულია. ამიტომ აქ აი ეს სტორი შენიშნა იყო, უნდა ვიცოდეთ რა ხდება, ხო? ერთი რომ შეიძლება მართლაც მქონდეს კონკრეტული რაღაც ძირთად არის ხოლმე ცხოველების, ან სამედიცინო პროცედურების და ასე შემდეგ. მე შეიძლება სამედიცინო პროცედურის შიში მქონდეს და რეალურად ამა პრობლემა არ შემიქნას, მაგრამ როდესაც დამიდგება ეს პრობლემა და ამის გამო მე ვერანაირად ვერ, ესე იგი, უარს ვამბობ ყველაფერზე, ხო, და ვერც ვიმკურნალებთ ადამიანს, რომელსაც ჭირდება მკურნალობა, ამ შემთხვევაში შეიძლებათ უნდა მოხდეს ჩარევა. ოღონდ აქ აი ესეთი სპეციფიკური ფობიების შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვამბობ, უნდა აუცილებლად გავიაზროთ, რამდენად უშლის ადამიანს ხელს ეს ცხოვრებაში, ხო? მე თუ მაქვს სიმაღლე, სიმაღლის კი არა, ხო, მაღლა ასვლის შიში და ვცხოვრობ მაღალსართულიან სახლში, ან უნდა ვიმუშაო და ამის გამო უარს ვამბობ, რა თქმა უნდა, ეს უკვე ცხოვრებისეულად სერიოზულ პრობლემას მიქნის. ვერანაირად ვერ ვძლევ ამ შიშს, არ არსებობს რომ ეს დავძლიო და სერიოზულ პრობლემას მიქნის, ამიტომ უნდა მიმართო აუცილებლად სპეციალისტს. ახლა სპეციალისტთან მიმართვა რას ნიშნავს? პირველ რიგში ეს არის ქცევითი თერაპია. ქცევითი და როგორც წესი ხდება ხოლმე ეს დესენსიტიზაციას ან ექსპლოჟერ თერაპი, ექსპოზიცია, ხო, ექსპოზიცია ხდება რა, არის რომ მე თანდათანობით ეს შეიძლება იყოს ვირტუალური, შეიძლება რეალურ იმ გარემოში ყოფნა, ოღონდ აი უნდა გამიწყდეს ის დასწავლილი შიში, რომ აი ამ სიტუაციაში მე მივითარდება ეს შიში და პირიქით უნდა იმ სიტუაციაში ვაგზნობინოთ მას უსაფრთხოდ და რაღაცა გარკვეული კომფორტი შევქნათ. ეს ასევე სუნთქვითი ვარჯიშები, რაც არ არის რთული სხვათაშორისი და ჩვენ თვითონაც შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. მაგრამ არის ცოტა განსხვავებული ფობიები, ანუ შიში უკვე რაღაცა გარკვეული აზრისგან გამომდინარე. აი მაგ თან აზრი ის რომ მე აი ამ რაღაცა სიტუაციებში და როგორც წესი ეს ბევრ სიტუაციას მოიცავს ხოლმე, აუცილებლად ცუდად გავხდები, ხო, და იქიდან მე თავს ვერ დავაღწევ. ეს უკვე ბევრი ხალხი მაგალითად ბევრს აქვს. ხო, ან ხო, როგორც წესი, როცა შენ გაქვს ამის შიში, რომ რაღაცა სიტუაციას თავს ვერ დავაღწევ, რა ამ ბევრს სხვადასხვა სიტუაციაში გივითარდება. ამას ცოტა სხვანაირი ჩარევა ჭირდება, ხო? ან იგივე სოციალურ ფობიაზე, როდესაც ვაპარაკობ, რომ მე მგონი რომ მე ხარო გავწარდგე ადამიანებს წინაშე, ისინი დამცინებენ რაღაცა ან შევრცხვები, რაღაც მარცხი დამემართება და ამიტომ ანუ რაღაცა აზრი უსწრებს ამას და აქედან გამომდინარე მაქვს შიში. ან არის მაგალითად ამ დიფერენცირება უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ჭამის შიში, ხო? ჭამის შიში შეიძლება იყოს საჭმელთან თვითონ დაკავშირებული, რომ მე ამას შევჭამ და რაღაც დამემართება, ან შეიძლება იყოს კვებითი არსებობა არის ესეთი, როდესაც აი თვითონ ტექსტურა თქვა, გემოს უმი რაღაცა ესეთი, რაც სხვა შეიძლება ხო თითქოს არაფერი არ არის, მაგრამ მე თუ როგორც წესი რაღაცნაირად ფობიას აქვს ესეთი გაფართოვების ხასიათი რა, ერთი რაღაცა ხო, ვერ უფრო ფართოვდება, ფართო იმას თავიდან ვიცილებ, მე რაღაცა კიდე უფრო მეტი და საბოლოო ჯამში ხა საკვების მოკლება, ეს უკვე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი შეიძლება არ ვიტყოდი ცოტა ხანი მაგ ფობიაზე უარს ჩვენ აღნიშნეთ ხო, რომ მაგალითად შეიძლება იყოს შიში, რომელიც არის ჯანსაღი შიში და შეიძლება მივიდეთ ამ შიშებიდან, რომელიც გადაიქცეს არაჯანსაღად ფობიამდე. აი მაგალითად მე მქონია შემთხვევა, როცა აი გაუაზრებლად საერთოდ ვერ ხვდებოდი, აი მე აღმოვაჩინე რომ შეიძლება ეს ყოფილიყო შიში რაღაცა სოციალური სტატუსის დაკარგვის ან უბრალოდ რაღაც ფინანსური მდგომარეობის გაუარესების შიში. პირიქით ჩემი ცხოვრება წინ მიდიოდა ამ ხრივ, მაგრამ ეს შიში სულ თარმდევდა და მე გავაანალიზე ფსიქოლოგთან ერთად, რომ ეს შიში სინამდვილეში
საქართველოს ძალიან საჭირო იყო იმისთვის რომ ეწინმეულო. იმიტომ რომ ეს შიში რაღაცნაირად იქიდან გამოსვლაც იყო. თუმცა მე იმდენად მაწუხებდა ეს და იმდენად რთული იყო ჩემთვის ამის ტარება, ხო? რომ ამაზე უკვე მუშაობდი რომ მეთქე აი ხო რაღაცა უკვე წერდი რომ აი ეს არის, ესე იყო მაგალითად ორი წლის წინ ახლა გაუმჯობეს და ეს ყოველ და მე ჩემს ამეგობრებში როცა ვიკითხე მეგობრებსაც საკმაოდ ბევრს აწუხებს ეს რომ რაღაცა გაუაზრებელი, ესეთი ჩამოუყალიბებელი, ხო გაუცნობიერებელი შიშები, რომლებიც აი ესე გაწუხებს და მაი მაგ ზღვარს ვერ ხვდები, სად არის ჯანსაღი შიში, რომელიც ანუ ამაზე არ მოსაუბრო მაგალითად სიმაღლის გეშინია და რა თქმა უნდა არ მომიხდება მართლა საშიშია, მაგრამ როცა არ არსებობს არაფერი მაგის მაგალითად ნიშანი, რომ მე ჩემი სოციალური სტატუსი შეიცვალოს ან ფინანსური მდგომარეობა, მაგრამ მაინც არის ეს, იმიტომ რაღაც ტრამული გამოსტილება მაქვს. აი როგორ უნდა განვასხვაოთ ეს და მივხვდეთ, რომ ეს არის ჯანსაღი შიში, რომელსაც წინ მივყავართ და არა დამანგრევი რომელსაც შეიძლება ფობია და მეგვიყვანოს. კი ბატონო. ის და შიშს და შფოთვასა ზოგჯერ რაღაცნაირად ვაიგივებ ხოლმე. პრინციპში ეს არის შფოთვა და შფოთვა ძალიან კარგი თვისება, ეს არის პასუხისგებლობის გრძნობას მიმატებს. მე თუ არ შფოთავთ, შესაბამისად მობილიზებაც მაკლია და საქმეს აღარ ვაკეთებ. მაგალითად გამოცდისთვის მე თუ არ შფოთავ, არ მეცადი და გადაჭარბებული არ უნდა იყოს იმ შემიშვალოს ხელი ფუნქციონირება. და სხვათა შორის არის აი ეს მრუდია, ხო? აი ესეთი ჰიპერბოლა ქვია მას. ესე იგი ძალიან დაბალი დონე შფოთვის არის ცუდი, არის რაღაცა დონე შფოთვის, რომელიც მე მამყოფებს სწორედ აი მობილიზებისა და აი ზონაში, რაც აუცილებელია და გადაჭარბებული ისე-ვისე უარყოფითად მოქმედებს უკვე ჩემს უნარებზე. იმიტომ რომ ყველა ვიცით, როდესაც მე რაღაცას ვაკეთებ თუ მოკრეფაობაში, ხო, ეს არის ფაქტიურად ეს მეხმარება, რომ რაღაცა ემოცია მოდის, მე ავიყვან ჩემ თავს უფრო მობილიზებას გაუკეთებ და ბევრად უკეთესად ვახერხებ რაღაცის კეთებას, ხო? მაგრამ როდესაც გადაჭარბებული და მეგონა ეს ბევრს გამოგვიცდია, იქ უკვე შეიძლება ენაც დამებას თქვა, უკვე აზროვნება ჩემინელდეს, ხო? და ეს ახლა ერთჯერად რეაქციაზე ვლაპარაკობ და წარმოიდგინეთ, როდესაც ჩვლაპარაკობ ჩფოთვით აშლილობებს და ზოგადად როგორც ფსიქიკურ პრობლემას, ეს არის გახანძლივებული მდგომარეობა. ანუ ჩემი კოგნიტური უნარები, კი არ ანუ ჩემი ფოთვა და ემოციური მდგომარეობა მობილიზებაში კი არ მეხმარება პირიქით. უარესად, ესე იგი კონცენტრაციას ვეღარ ვახდენ, მე ხსიერება, იმიტომ რომ შიში იმდენად, ეს ფოთვა იმდენად ძლიერია, რომ იმ კონკრეტულ საქმეზე რას ვერ მოვაკეთებ, ადამიანის ცხოვრების ხარისხი ეცემა. რა თქმა უნდა, სხვა სპექტაკლზე სცენაზე გასვლის წინ მე თუ არ მაქვს ხოლმე და თუ ძალიან მშვიდად ვარ, ყოველთვის ამაზე ვფიქრობ ხოლმე, რომ რატო არ ესე მშვიდად. იმიტომ რომ რაღაცნაირი ხელვა ყოველთვის ტონუს მაძლევს და პირიქით საჭიროც არის ხოლმე. მოდით ფიზიკურ გამოვლინებებზე ვისაუბროთ, პათოლოგიური შიშის შემთხვევაში. აი რა ფიზიკურ გამოვლინებამდე შეიძლება მიიყვანოს ადამიანი? პათოლოგიურს და არაპათოლოგიურს შიში, ეს არის ძალიან დიდი ხნის მანძილზე ადამიანმა გამოიმუშავა ეს დაცვითი მექანიზმი, ხო? და არის ესე ეძახიან ხოლმე ამას გაქცევის ან შებრძოლების რეაქცია. როდესაც საფრთხეს რომ ხედავ, ხა ეს საუკუნეების მანძილზე გამომიმუშავდა მე, რომ საფრთხე დავინახე, ავდა გავექცი ამ საფრთხეს და ავდა შევებრძოლო, ხო? ორივე შემთხვევაში ჩემი კუნთების დაჭიმვა ხდება, ხო, მაქსიმალურად. ხა კუნთი რო დამეჭიმა, აი დაძაბულობა, ხო, და ამიტომაც არის ხოლმე გახანძებული შფოთვითი აშლობების დროს და შფოთვის დროს დაძაბვითი ტკივილები მაქვს. მე ვერ გძნობ ხოლმე, მაგრამ იმდენად მაქვს, ხო, კი. მეორე რაც არის, ხა ჯერტი კუნთი რო დამეჭიმა, იმ კუნთში ესე კი არ დამეჭიმა, იმას სისხლის მიწოდება გაუძლიერდა, ხო, და სისხლის მიწოდება რო გაძლიერდეს, რა ხდება? სისხლის გადაკაჩვა იწყება. ამიტომაც არის ყოველთვის გძნობ მე ეს გული მიფეთქავს, ხო, რაღაც აჩქარებას გულის და სისხლის დიდი რაოდენობით გადატყორცნას, ხო? ამას ჭირდება ჟანგბადი. ჟანგბადი რომ ჭირდება, რას ვიწყებ? სუნთქვას, ხო? მაგრამ როგორც წესი და აი აქ ხო შეიძლება ერთ-ერთი მექანიზმი სუნთქვითი ვარჯიში, რატო? იმიტომ რომ ვიწყებ გახშირებულად სუნთქვას, რა შეიძლება მეორე ჟანგბადი ჩავისუნთქო, მაგრამ არ ჩამდის, ხო? არ ხო და ფაქტიურად უფრო ჰიპოქსიას იწვევს, იმიტომ რომ გახშირებულად ზედაპირული სუნთქვა ჟანგბადით დონეს წევს თავისთვის იმდენი ჟანგბადი არ მეწოდება, რადგანაც მე მეწოდება. ამიტომ, ხო, ამიტომ და ყველაზე დიდი შიში არის ხოლმე ეს, რომ ხმართ ვერ სუნთქავ, ხო, თითქოს ვერ ჩავისუნთქე და ამ დროს გეუბნება, რომ ამაზე ნუ იფიქრებ. აი სადამდეც ჩაგივა, ჩაგივიდეს და თავარ არის ცხვირითი სუნთქე, ცხვირით ჩაისუნთქე და მერე ნელა ამოისუნთქე. და მე მგონი ახლა ვინც დარბის ზოგადად და ვარჯიშობს, იმან ეს ჩვენებრად იცის სწორი სუნთქვა, როგორად, როგორ მართლა ნორმალიზდება უცბად გულის რიტმი
მიწდა, ესე სუნთქვის სუნთქვაც რაღაცა დასტაბილურდება ხოლმე. ხო, ამ ესე იგი როგორც ვთქვით უკვე ეს ჰიპოქსია იწვევს იმას, რომ გული წამივიდა, ხო, რატო დამცინეთ მართლაც სუდა თუ არა, აი ნახეთ და წამივიდა გული. და წნევის მერყეობა, ხო, იმიტომ რომ აი სისხლის ერთი ვარი ერთ რაღაცა გარკვეული ფაზებია და შეიძლება პირიქით გარეთა სიცარულის სპაზმი იყოს, რომ მეტი სისხლი შიგნით წავიდეს და ამიტომ ფითრდები შიშისგან, ან პირიქით გადაიტორცნა მოზღვავება და გავწითლდი და გამოდის მე უფრო ჭარბი უფლი და ასე შემდეგ და ესე ძალიან შემაწუხებელია. მაგრამ აი როდესაც შევლაპარაკობთ უკვე დაავად, აი ეს არის ფიზიკური გამოვლენები. ასევე სხვა შორის მე რო კარგად გავიქცან შევებზოლ უნდა იყოს მაქსიმალურად მსუბუქი, ხო? ანუ ყველა სფიქტერი მეშვება. იმიტომ არის, რომ გახშირებული შართვა, აი რაღაცა მუცელში დისკომფორტი შეგზნება და ყველას გამოგვიცდი ახლა გამოცდების დროს, რომ ნერვიულობთ ხოლმე და მუცელში რომ მივლის, ხო? და გავრბივართ ხოლმე ტუალეტში ხშირ-ხშირად. ესეც არის ძალიან ბუნებრივი რეაქცია შიშის. და ეს არის წმინდა ესეთი დამცავი ადაპტაციური ეს თქვა რეაქცია ორგანიზმის. მაგრამ ბუნებრივია, როდესაც იქ სადაც არ უნდა მქონდეს მე ესეთი რეაქციები და მაქვს და ეს არის გახანგრძლივებული და ადამიანი ამას განიცდის საკმაოდ ხანგრძლივი დროის მანძილზე, ხშირ შემთხვევაში თვლის რომ აქვს ან კუჭნაწლავის პრობლემა, ან გულის ძავთა პრობლემა, ან რაღაც სუნთქვის პრობლემები, ნევროლოგიური პრობლემები და ეს კიდევ უფრო შიშს უზრდის, მით უმეტეს თუ ერთი ორჯერ კიდე გული წაუვიდა. აი ბოლოს აუცილებლად მეკითხოთ აი ამ პრობლემის გადაჭრის მეთოდებზე. აი ადამიანი როდესაც გააცნობიერებს, რომ ეს შიში არის პათოლოგიური და მას თქვათ იგივე ცხოვრების ხარისხს უფუჭებს, რა არის ის ნაბიჯები, რაც უნდა გადადგას? იცით რა არის, შეიძლება არ იყოს ისეთი მწვავე და შეძლოს თვითონ მოერიოს თავს, მაგრამ მე მას ურჩევდი მე და სპეციალისტთან, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ შეიძლება ძალიანაც გვინდა იმ მომენტში რომ გავუმკლავდეთ ამას ყველაფერს, მაგრამ მე შეიძლება იყოს იმ დაგვარი რომ ვერ გაუწიოთ ამას წინააღმდეგობა, ესე ვთქვა, ამ ემოციებს და კიდევ უფრო დავტანჯოთ ჩვენი თავი, რომ აი მე ხა მგონია რომ უნდა მოვერიო და ვერ. ხო, ამაში ჭირდება მაინც სპეციალისტის დახმარება და ნუ შეიძლება შენდებოდ მივიდა სპეციალისტთან, ჯერ როგორც მე თავი დავთქვი და უბრალოდ დროც არ არის იმისი რომ დიფერენცირებული დიაგნოზები ვაკეთოთ, ახლა ძალიან ბევრი აშლილობა, სადაც შიშს და შფოთვას ერთ-ერთი წამყვალი მნიშვნელობა აქვს, ხო? ჩვენ მარტო ფობიებზე ვისაუბრეთ, თუმცა ეგ დიფერენცირება უნდა მოხდეს აუცილებლად. ყველა შემთხვევაში არის თავისი მიდგომა და ბოლოს და ბოლოს ახლა შეუძლიათ აი მართლა მინდა სხვა ჩვენს სულ მინდა რო ეს მივიტანო ეს ინფორმაცია მოსახლეობამდე, რომ არის ფსიქიატრიული ამბულატორები უფასოდ, ესე ვთქვა, უბნის მიხედვით, რაიონების მიხედვით, შეუძლიათ მოიკითხონ ეს და მივიდნენ და მათ უფასოდ ჩაუტარდება ეს კონსულტაცია. ამიტომ მე მგონია, რომ მაინც ჯობს რომ მიაკითხონ სპეციალისტს. ხო, პირველ რიგში რომ სხვა რაღაცები გამოირიცხოს და შემდეგ უკვე მიიღოს ამ პრობლემას. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო. ეკა ჭყონი, მადლობა.